მოგესალმებით ქალბატონ ინო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა თქვენ მოწვევით. ქალბატონ ინო, აი მოდით დავიწყოთ ნიკა მელიას სუსში დაბარებით, სახელმწიფო გადატრიალების საქმესთან დაკავშირებით არის მესიჯი გამოაქვეყნა. აი რა მოცემულობა, აი რა არის დემონსტრირება სტილობს ამით სახელმწიფო, რომ ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს იბარებს ისევ სახელმწიფო გადატრიალების საქმეს? Ну, პირველ რიგში თვით მე ვფიქრობ, რომ უნდა დავიწყოთ იმ ძალიან საგანგაშო განცხადებით, რომელიც გააკეთა ექიმა სააკაშვილთან დაკავშირებით და არა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს დაუშვათ სააკაშვილს ეხება პიროვნულად და ქვეყნის მესამე პრეზიდენტს, არამედ ვისაც არ უნდა ეხებოდეს მსგავსი ტიპის ინფორმაცია, როცა ექიმი ამბობს იმას, რომ ფსიქოტროპული საშუალებები იყო დანიშნული იმ დოზით, რა დოზითაც ამის აუცილებლობა არ იყო, ეს არის აბსოლუტურად საგანგაშო ინფორმაცია. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ეს პოლიტიკურ, ესე ვთქვათ, ფიგურას ეხება და ქვეყნის პრეზიდენტს, მაგრამ აი საერთოდ გაგონილი რომ არ კონდეს ადამიანის სახელი და მასაც ეხებოდეს ამ ტიპის დასკვნა ექიმის, ეს არის უკვე აბსოლუტური განგაშის საფუძველი, იმიტომ რომ ეს არის ის, რაც ჩვენ გვახსოვს ტოტალიტარული სახელმწიფოები და რა ჩვენ გაგვიგია საბჭოთა პერიოდის დროს, როდესაც განსხვავებული მოსაზრებების ადამიანებს უბრალოდ ან ფსიქიატრიულ საავადმყოფოში ათევსებდნენ, ან უბრალოდ გაგიჟებამდე მიყავდათ სწორედ იმ პრეპარატების გამოყენებით, რომელიც ადამიანს რაღაცა გარკვეული დოზებით დიდ ზიანს აყენებს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამაზე მთავრობას მოუწევს ძალიან დიდი პასუხისგაცემა და ღმერთმა არ ქნას, რომ ეს დადასტურდეს, იმიტომ რომ ეს იქნება მართლწარმოუდგენელი სკანდალი მთელი მსოფლიოს მასშტაბით და, ну, რა თქმა უნდა, შეიძლება ამან ძალიან ძიმე შედეგები გამოიღოს თავად პრეზიდენტის, ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობასთან დაკავშირებითაც. რა შეეხება ბატონი მელიას დაბარებას, ნიკას სუში დაბარებას, ну, ხა ბოდო არის, ასე ვთქვათ, როვილი სახელმწიფო გადატრიალება. სად არის ეს სახელმწიფო გადატრიალება? ამ ხელისუფლებას კი ყველაფერი ეკუთვნის ნამდვილად, მაგრამ არანაირი სახელმწიფო გადატრიალება ჩაფიქრებული არ არის, არანაირი სახელმწიფო გადატრიალების განხორციელება არ ხდება. ეს ჩანს, ესე ვთქვათ, აბსოლუტურად თვალნათლივ და ხა ის, რომ ჩვენ ამ ხელისუფლების ცვლილება გვინდა და ვიმუშავებთ ამ ხელისუფლების ცვლილებისთვის და ამიტომ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ვადამდელ არჩევნებამდე მივიდეს სიტუაცია, ეს ნამდვილად არ ნიშნავს სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას. მაგრამ, ну, ბოდავენ ახლა ხო, რაღაცა უნდა შეაშინონ ადამიანები, უნდა გააცდინონ ადამიანები, მოწყვიტონ სხვა საქმეს, მოწყვიტონ ყოველდღიურ საქმიანობას და გადაატანინონ ყურადღება აი ამ ტიპის ბოდვებზე. აი ნახოთ ახლა ხო, აი რა რომელი მაგალითად მოქმედება არის სახელმწიფო გადატრიალებისკენ მიმართული? რომელი? ხო, ალბათ რაღაცნაირად, ხო, ალბათ სავარაუდოდ საუბარი იყო გლდანის ციხესთან, როდესაც ადამიანების შეკრება ხორციელდებოდა, არ ვიცი. სად იყო გლდანის ციხესთან ზუსტად არანაირი ადამიანების შეკრება არ ხორციელდებოდა და სხვათა შორის, მიუხედავად იმისა, რომ მე ოპოზიციის უფრო მკვეთრი ნაბიჯების მომხრე ვარ, გლდანის ციხესთან სწორედ ძალიან სწორად მოიქცნენ, რომ არანაირი შეკრება გლდანის ციხესთან არ ყოფილა. მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად გვერდზე ქუჩებზე იყვნენ ადამიანების დიდი ნაწილი შეკრებილები, არ იქნა გადაწყვეტილება მიღებული გლდანის ციხესთან წასვლის, მაგრამ აი ხელისუფლებამ კი, გიორგი, აუცილებლად უნდა აგოს პასუხი მაგაზე და მოვა პერიოდი და გამოძიება ჩატარდება, რა იდგა გლდანის ციხეში სააკაშვილის იმ მომენტში გადაყვანის უკან. როდესაც მაინდა-მაინც მაშინ გადაიყვანეს, როდესაც ძალიან ბევრი ხალხი იყო რუსთაველზე და თავისუფლების მოედანზე შეკრებილი. როდესაც ადამიანებს საგანგებოდ არეუბნებოდნენ და ეს მიზან მიმართული პროვოკაცია ხელისუფლების მიერ დაგეგმილი. პირდაპირი პროვოკაცია, ამას ვაცხადებს სრული პასუხისმგებლობით. და ეს ჩემი პოლიტიკური შეფასებაა და დარწმუნებული ვარ ამ შეფასებაში, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მოვა დრო, გამოძიება ჩატარდება და ვინც ამის უკან იყო, ის ადამიანები ციხის ხეხვას დაიწყებენ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს იყო პირდაპირი პროვოკაცია, ეს იყო პირდაპირ მიმართული იმისაკენ, რომ ხალხი დაძრულიყო ციხისკენ და იქ აუცილებლად მოხდებოდა ძალიან დიდი დაპირისპირება და ძალიან დიდი სისხლის ზღვრა. მე ვიცოდი ძალიან კარგად, მქონდა ჩვენ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ივანიშვილი შეეცდებოდა სხვადასხვანაირად ესე ვთქვათ, წამოეგო ოპოზიცია პროვოკაციაზე, რომ იქამდე მიეყვანა საქმე, რომ გადაევლო ოპოზიციისათვის
სისხლიც დაღრილიყო და ეს ძალაუფლებას მაქსიმალურად გამოყენებულიყო, ოღონდ საბოლოოდ ჩაეკლა ოპოზიციის პროტესტი. ჩვენ ეს ინფორმაცია ვქონდა და მე კარგა ხანია ამის თაობაზე ვიცი და სხვათა შორის ბატონ ივანიშვილის ირგვლივ მყოფმა ადამიანებმა ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ არაერთგზის დაახასიათეს. გაუზიარეთ ოპოზიციის ლიდერებს ეს ინფორმაცია, რომელიც ქონდათ. კი, ჩვენ ყველამ ვიცოდით, რომ და რათუნ ამას გაზიარებაც არ უნდა, გიორგი ამ ხელისუფლების მორალურ სახეს რომ ხედავ. პრინციპში ინფორმაციაც არ გჭირდება. ასე რომ მე ამას ვაცხადებ სრული პასუხის მგებლობით და როგორც კი ხელისუფლება შეიცვლება, ერთ-ერთი გამოძიება, რაზეც უნდა ჩატარდეს, ზუსტად ამაზე, რატო მოხდა სააკაშვილი სწორედ იმ მომენტში გადაყვანა გლდანის ციხეში, იმ ფორმით გადაყვანა გლდანის ციხეში და ვერტფრენის აქეთ-იქეთ ტრიალი, როდესაც ყველაზე მეტი ხალხი იყო რუსთავში. კარგი, თქვენ ახსენეთ ვადამდელი არჩევნები და ასევე აღნიშნეთ, რომ თქვენ და ყოველთვის ყველასათვის ცნობილია, რომ ხართ ოპოზიციის მომხრე ხართ, რომ ოპოზიცია უფრო მკვეთრი ნაბიჯები გადადგას. აი ამ ვადამდელი არჩევნების მოთხოვნის გზაზე. საქმე, მეტი საქმე ხო, სადავართ ახლა? აი ეს ვადამდელი არჩევნები რა მოცემულობა ადგას ქვეყანაში ამ ვადამდელ არჩევნებში, სად არის გაჭედილი? გაჭედილი არის უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ გასარკვევია საკითხი, რა ხდება კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით. კონსტიტუციური ცვლილებების საკითხი ძალიან მკვეთრად უნდა დააყენოს ოპოზიციამ, მათ შორის იმ ოპოზიციამ, რომელიც არის პარლამენტში, იმიტომ რომ პარლამენტში ოპოზიციის ყოფნის მიზანი და გამართლება არის ის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები იქნას მიღებული. ახლა კობახიძე რომ ჭკუას არიგებს მთელ საქართველოს, რომ ევროპის ბევრ ქვეყანაში არ არის თურმე 5%-ზე მეტი, ევროპის უმეტეს ქვეყნებშიო 5%-იანი ბარიერია, ევროპის რომელ ქვეყნებში ატარებს სუსი ერთი, ხო არ იცით, მას რაღაცა ქვია არჩევნებს. და მაგასავი ტუტუცურად და თავხედურად რომელი ევროპელი ლიდერი იქცევა. მე ძალიან ბევრს პირადად ვიცნობ დღევანდელ ლიდერებსაც და ვისაც არ ვიცნობ ტელევიზორში უყურებ და მაგასავით და მაგის ხელისუფლებასავით თავხედურად რომელი ლიდერი გამოდის. რომელი ლიდერი ელაპარაკება ოპოზიციას? არავის არ უყვარს თავის ოპოზიცია არც ერთ ქვეყანაში. ეგ მითია. ადამიანური ურთიერთობები შეიძლება აქვს, მაგრამ ოპოზიცია ხელისუფლებას არასდროს არ უყვარს. მაგრამ რომელი ოპოზიცია, რომელი ხელისუფლება ელაპარაკება ოპოზიციას, ისე აგდებულად, ისე თავხედურად, როგორც გველაპარაკება ჩვენი ხელისუფლება? რომელ ქვეყანაში არის 90-იანი წლების რუსეთში ყაჩაღობით ნაშოვნი ფულით გამდიდრებული მილიარდელი ხელისუფლებაში და რომელი ქვეყანა არის არაფორმალური მართველობის ქვეშ? რა ევროპის ქვეყნებს გვადარებენ? ალბათ ხო არ არიან ეგენი. რომელი ევროპული ქვეყანა არის? რაზე ვლაპარაკობთ, გიორგი? კაცის ძის ეგერ ხანჭორვილაში წამოჯდება, ხანაბასთუმანში წამოჯდება, ხან თავის ტაშტებში. ეს სამი ობიექტია დედამიწაზე საქართველოში დაცული, მარტო საქართველოს ტერიტორიაზე სხვა არც ერთი, და ეს სააკაშვილის შემოსვლამაც ძალიან ნათლად დაგვანახა და იქედან მართავს და იქედან არიგებს მილიონებს და ათეულ მილიონებს და ევროპული ქვეყნის კანონმდებლობას გვადარებენ? ხო, აი იცით რა არის. და უკაცრავად რომ დავასრულო ისა, რაც თქვენ ბრძანეთ, ცოტა გვერდზე გავედი, ასე ვთქვათ, პასუხით, ხო? სად არის ახლა, ასე ვთქვათ, ვადამდელი არჩევნები? პირველი, კატასტროფულად მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხელისუფლებას ახლა არ გაუვიდეს და ვერ ჩააგდოს კონსტიტუციური ცვლილებები, იმიტომ რომ ეს მისი ვალდებულება არის და თუ ეს კონსტიტუციური ცვლილებები ხელისუფლებამ არ მიიღო, მე მაშინ ვერ ხედავ ასს, რატომ უნდა დარჩეს პარლამენტში ოპოზიცია. ეხლა ეს შეიძლება არ იყოს პარლამენტიდან საბოლოო გამოსვლა, თუმცა მე ამას არ შესვლას არ ვემხრობოდი, მაგრამ როგორც მინიმუმ ბოიკოტი უნდა იყოს სრულყოფილი. და ეხლა რაღაცა განცხადებები გამოჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე 19 აპრილის თუ რომელი აპრილი იყო ეს მიშელის დოკუმენტი ბოლომდე ვერ გამოვიყენეთო, რაც გამოვიყენეთ, ხო ამშენდით. ხო, ეგეც არის. ასე რომ თუ არ გაგვახსენებენ, კარგს იზამენ. აი საერთაშორისო კრიტიკაზე მინდა გკითხოთ, რომ საკმარისი არის ამ მოცემულობაში საერთაშორისო კრიტიკა, რაც მოდის ჩვენ დასავლელი მეგობრებისგან, მაგალითად სააკაშვილის საქმესთან მიმართებით, თუნდაც ამ მიშელის დოკუმენტთან მიმართებით. რაღაცნაირად ხომ არ ჩნდება განცდა იმისა, რომ ძალიან ბევრი პოლიტიკოსიც ამბობს იმას, რომ ჩვენ თავადვე უნდა ვუშველოთ და შემდეგ წამოგვეწევა, ვთქვათ, ეს საერთაშორისო განცხადებები და საერთაშორისო დახმარებებიც. აი თქვენ რას ფიქრობთ ახლა რა მოცემულობა? მე ყოველთვის ამაზრის ვიყავი, გიორგი, და მე ყოველთვის ვამბობდი, რომ არ შეიძლება ბოროტად ისარგებლო შენი მეგობრების კეთილ განწყობა. ეს ხომ ჩვეულებრივ ცხოვრებაშიც ეგრეა, ხო? განსაკუთრებით უნდა მოუფრთხილდე, პერზე მეტად უნდა მოუფრთხილდე მეგობრის შეწუხებას, ხომ არ თალია?
ვინჩენს მიმართ კეთილგანწყობილია, ვინჩენზე ზრუნავს, ვინჩე თავის საქმეს გადადებს, რომ შენი საქმე გააკეთოს. იმათ კეთილგანწყობას და იმათ, ესე ვთქვათ, დროს უნდა მოუფრთხილდე. და ჩვენ კიდე საქართველოს იმითა ვარ დაკავებული ბოლო 30 წელია მეტნაკლები, ესე ვთქვათ, ინტენსიურობით, რომ მუდმივად ჩვენი პრობლემების მოგვარებას ვთხოვთ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს და ცოტა ხა დაღლილობის მომენტი შეიმჩნევა და არ იცით როგორი მომენტი, ჩემი აზრით, აი დედასაც კი შეიძლება ეგ მომენტი დაემართოს, რომ ერთხელ რო ეტყვი შვილს, ორჯერ რო ეტყვი, სამჯერ რო ეტყვი, ოთხჯერ რო ეტყვი და არ გაგიგონებს. მე ეტყვი რომ ნუ გაი წაიტეხავ ცხვირს და როცა წაიტეხავ ცხვირს გაიგონებო. უბრალოდ კისერს არ წაატეხინებ, ხო? საკუთარ შულს გადაუდგები თუ ხედავ რომ კისრის მოსატეხად მიდის. ასე არის დაახლოებით, ეხლა მე მგონი ჩვენი მეგობრები საერთაშორისო თანამეგობრობაში. ერთხელ გითხრეს, ორჯერ გითხრეს, სამჯერ გითხრეს, ათჯერ გითხრეს. ეხლა გეუბნებიან, ნუ კარგით ეხლა რა დაინახავთ, წაიტეხავთ ცხვირს რა, ხელისუფლებასაც ეუბნებიან. და სხვათა შორის საზოგადოებასაც ეუბნებიან, რომელიც გაჩერებულია. კისრის მოტეხვამდე თუ წავიდა, საქმე დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით უფრო აქტიურად ჩაერევიან, რომ კისერი არ მოვიტეხოთ, მაგრამ დღეს, რა თქმა უნდა, ის ადამიანები, კაცო, გეუბნებიან, თქვენს ხო პირდაპირ გამოვიდნენ ადამიანები და გითხრეს, რომ ბზათა ვართ, მეგობრებო, დაგეხმაროთ, მაგრამ თქვენ გასაკეთებელს ვერ გავაკეთებთო და სწორიც არის, არ არის სწორი. ხო, ბუნებრივია. ეხა რა გააკეთოს ეხა მაგალითად ბრიუსელში გამოვიდეს ბრიუსელის მოსახლეობა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ? არ გამოვა ეხა ეგ ამბავი, ხო? აი, მოსახლეობაზე როდესაც მიდის ხო საუბარი, ხო, რეალურად კი არის რომ ეს თავების დათვლა არ შეიძლება და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად მაინც ჩდება განწყობა რომ ხალხი ქუჩაში არ გამოდის ხალხთან. ხალხი ქუჩაში გამოდის, მაგრამ არა იმდენი და ისეთი ინტენსიურობით, რამდენიც საჭიროა და ამაში ჩვენ ოპოზიციამ ჩვენი ბრალეულობაც უნდა დავინახოთ, იმიტომ რომ ხა ადამიანები რომ უკიდურესად შეწუხებულები არიან, უკიდურესად ძიმემ მდგომარეობაში არიან, რა თქმა გიორგი ამას ლაპარაკი, ხა ელემენტარულად მაღაზიაში გავლა არის საკმარისი, გინდათ პროდუქტების მაღაზიაში, გინდათ თუნდაც საშობაო, ასე ვთქვათ, ბაზრობებზე და იმაზე, რომ დაინახო, რომ არ არის, აღარც აქონელია, აღარც ადამიანია, აღარც პირველია, ძალიან ცოტაა. იმიტომ რომ უკიდურესად გაუჭირდა ადამიანებს, უკიდურესად ძიმე მდგომარეობა, კატასტროფულად მოიმატა წამლებზე ფასებმა, კატასტროფულად მოიმატა ფასებმა პირველადი მოხმარების აგნებზე და ადამიანებს ჭირდება ძალიან ნათელი ხედვა, რომ დაინახონ. გამოვლენ, მაგრამ ნათლად უნდა დაანახო და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ამას მუდმივად ვიმეორებ და სანამ ამას ოპოზიცია არ გააკეთებს, მანამდე არაფერი არ გამოვა. სანამ არ იქნება ერთიანი ოპოზიციური ერთობა, ყველა მინუს 1. ამ ყველაში არ გულისხმობ ვითომ ვაი ოპოზიციონერებს, ხო? ელისაშვილს და ასე შემდეგ. სანამ არ იქნება რეალური ერთიანი ოპოზიციური ერთობა, ერთიანი штаბი, ერთიანი გეგმა და სანამ ხალხი არ დაინახავს იმას, რომ ჩვენ ერთად კოორდინირებულად მოქმედებთ штаბურ რეჟიმში და ვიცით, რომ დღეს რომ დაუძახებთ ხალხს, ხვალ რას ვეუბნებით? აჰა. ამ დღევანდელი დაძახების შემდეგ დღეს რომ სახლში გავუშვებ, რატომ მიგაჩნდეთ გეგმა არა აქვს ოპოზიციას და ხალხის? სპონტანურია ეს, ეხა რა თქმა უნდა ამას ლაპარაკი, ეხა ზოგიაც ხადებს, აქ აღარ დამთავრდა მე რე ამ ოპოზიციაში შიდა, ესე გეგონება უკვე გავისტუმრეთ ივანიშვილი ხელისუფლებიდან და ეხა რაღაცა კოალიციებზე ვბოდავთ. რა დროს კოალიციებია ხალხო? და მithumetes, როდესაც ეს არის ცალკეული ზოგიერთი პარტიების სურვილი, მე გამოჩნდა უხერხულობა შეიქმნა, ჯერ თქოს რომ არისო, მე თქოს რომ არ არისო. რა დროს კოალიციებია? ჯერ ესე ვთქვათ, მოკალით ეს დათვი ბატონო, რასაც პოლიტიკურად ხელისუფლების შეცვლა ქვია და მე დაიწყეთ ესე ვთქვათ, დათვის თავის განაწილება. ამიტომ ერთიანობა არა პრანჭვა, არა ის რომ ზოგი მთავარი პარტიაა, თურმე ზოგი ძირითადი, რომელია ძირითადი პარტია? სამწუხაროდ ძირითადი პარტია საქართველოსში ოპოზიციური არის 1. ნაციონალური მოძრაობა ჩემთვის ძალიან სამწუხაროდ, იმიტომ რომ არ ჩემი პარტია არ არის ძირითადი და ესე ვთქვათ, მთავარი ოპოზიციური ან ძლიერი ოპოზიციური პარტია და არც ერთი სხვა პარტია. და ამიტომ ყველა დაალაგოს თავთავისი ესე ვთქვათ პრიორიტეტები ვადამდელ არჩევნებში. მადლობა, მადლობა ხალხო.